როგორც ირკვევა, ქუთაისის მშენებლობაზე კიდევ ერთი ადამიანია დაღუპული, თუმცა მის დაღუპვას ახლობლები პარლამენტის შენობას არ უკავშირებენ. ოჯახი ამბობს, რომ ის მშენებლობაზე ავტოკარხანაში 6 ივნის დაშავდა, თუმცა ის 7 ივნის არის საავადმყოფოში მიყვანილი. ქუთაის პირდაპირ ეთერში ვთავთ ნოდარ ჩაჩუა გაგვარკვევს ამ ბუნდოვანი ისტორიის დეტალებში. ქალაქმა ადგილობრივმა რადიო ქალაქმა გაავრცელა და ის უკავშირებდა ის მეზობელზე ნიკო მამაგეიშვილის მეზობელზე დაყრდნობით აცხადებდა იმას, რომ ნიკო მამაგეიშვილის გარდაცვალება უკავშირდებოდა სწორედ პარლამენტში ჩამონგრევის ფაქტს. ჩვენ ეს ინფორმაცია გადავამოწმეთ დია თიაჩელის ქუჩაზე, სადაც თავად 55 წლის ნიკო მამაგეიშვილი ცხოვრობდა, ასევე გადავამოწმეთ სამედიცინო ცენტრში და ეს ინფორმაცია, რომ მისი გარდაცვალება უკავშირდებოდა პარლამენტში მომხდარ ჩამონგრევას, არ დადასტურდა, როგორც ჩვენ გავარკვიეთ და როგორც ახლობლები გვეუბნებიან. 55 წლის ნიკო მამაგეიშვილი, რომელიც მარტოხელა იყო და კერძო შეკვეთებზე მუშაობდა, მუშად მშენებლობებზე მუშაობდა ავტოქარხნის და მიმდებარე ტერიტორიაზე, ეგრეთ წოდებული ჩინელების მშენებლობაზე, სადაც ინდუსტრიული მშენებლობა მიმდინარეობს და სწორედ იქ მიიღო საწარმოო ტრავმები, რომელიც სიცოცხლესთან შეუთავსებელი აღმოჩნდა და სამედიცინო ცენტრში დაგვიდასტურეს, რომ ის გარდაიცვალა 6 ივნის, ანუ მანამდე, სანამ პარლამენტში ჩამონგრევის ფაქტი მოხდებოდა. მადლობა ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში.